გამოცხადდა რომ იქნება დაესწრო თო ახალგაზრდა რეჟისორიო კითხულობს სცენარს. Ну ახალგაზრდა რეჟისორი კოლუმბიის უნივერსიტეტის არჩინებული სტუდენტი გიორგი ქია. დავესწარი ხა რა თქმა უნდა რეჟისორი ვარ. Რო დამთავრდა კითხვა. ხო წაიკითხე სცენარში ჩვენი მოხუცი ქია როლს. Ხო და კარგად ძალებოდეთ და წავედი. მივდივარ კარებისკენ, ქვედა საგრემიოში ხდება ესა და უცბად გეგონება რაღაცა ის ამური ის არის. Бота арикнеби ჩვენი მოხუცი. Ისე ესე და თვალებით გითხრა მე. კარგი მეთქი. და დავისხოთ გადაღება. ასე შეიტყო მსახიობმა და რეჟისორმა ანზორ გვაძაბიამ ფილმისა და როლის შესახებ, რომლის გადაღებებიც ძირითადად გორში უნდა ყოფილიყო და მასში ერთ-ერთი როლი უნდა ეთამაშა. ახალგაზრდა რეჟისორის გიორგი სიხარულიძის მოკლემეტრაჟიანი ფილმი მამული იოსებ სტალინის შესახება. ფილმში მოქმედება 2016 წელს ხდება, სტალინის გარდაცვალებიდან 63 წლისთავზე. მისი თაყვანის მცემლები საქართველოში, სადაც სტალინი დაიბადა, იკრიბებიან და მოითხოვენ სტალინის წმინდანად შერაცხვას. ერთაჩი ზევით კარნაკის მხარეს, იქ და დაბლობში, როგორ ამოვდივარ ზევით, ლტოლვაკი არ იყო მაინც და მაინც სტალინის სადმე, რაღაც მამული იმიტომ დაარქვა, რომ მამული როგორ ხედავს სტალინს, მე გაჩვენე მე თქვენ კარგ კადრებს. სადაც თვითონ მიხვდებით რა ხდება, რა უნდა და მაგდის და რატო აირჩება გორი და მაინც და მაინც სტალინი არ გკითხეთ, ხო იცი, მივენდეთ. აი თქვათ ეს არის ის კადრი, როცა უნდა სტალინი წარმოვიდგინოთ სადღაც მაღალზე, კვერნაკის თავზე. და ეს ის კადრია, როცა დავინახოთ უნდა შორს მაღალზე სტალინი. ანზორ გვაძაბია მოხუცი ვეტერანის როლს თამაშობს, რომელიც ხატავს სტალინს. გადაღებები გორში რამდენიმე დღე მიმდინარეობდა. ფილმის ნაწილი თბილისშია გადაღებული. მასში ძირითადად გორის თეატრის მსახიობები იღებდნენ მონაწილეობას. მე ვეტერანი, ომის ვეტერანი და ხატავდი სტალინს და ეს როგორ უნდა გადავარჩინოთ ბიუსტი წვიმას, ეს ის კადრია. უნდოდა რომ იქ უეჭველად მაგას ფიქრა თქონდა, რომ ეს თემა სტუდენტია მაინც მაგისტრანტი, ხო და ეგონა რომ ეგ თემა იქ გაიმარჯვებდა. ძალიან საწუთად კი უდგებოდა, არ ყვიროდა რომ ეს ფილმი სტალინზია, არ ყვიროდა რომ აგინა თუ არა ბელადი საქართველოს ან დამღუპველი ან გადამრჩენი სიტყვაც არ იყო. უბრალოდ მე ბჭობა ერთი სცენა ქონდა, სადაც ბჭობდით, რომ მომავალი უნდა შეიქმნას მამულს. და ისე კარგად ჩაფარცხა ეს ყველაფერი, ბოლომდე მიიტანა, არც ყვიროდა რომ სტალინზია, არც ყვიროდა რომ მამულზეაო და ჩვენს დავეყრდე. მსახიობის თქმით, ფილმში აღწერილია, როგორ ინახავს მამული სტალინის ხსოვნას. შეფასებები კი რეჟისორმა მაყურებელს მიანდო. მამული დღემდე ინახავს მის ხსოვნას. აი ეს აქტიურად თუ პასიურად ეს ფილმში არ იყო ხაზგასმულად. უბრალოდ აი ეს კადრი ნახეთ და ზემოდან უნდა გამოჩენილი იყო სტალინი. ეს არ მოვიდგინეთ თურმე მე ძალიან წარმოვიდგინე და იყო ერთი რომ აი სტალინი სუფრასთან არის კადრი და ნუ სვამს ხალხი, რა თქმა უნდა, დამშეული ხალხი კი არა, მოიწვია ხალხს აჭამა საწმელი. მაგრამ არ ჟღერდა ეს ისე, რომ აი ხალხს აჭამა და თვითონ რაღაც ხელგაშლილობა ასავით. საქართველოში ფილმის პრემიერა ჯერ არ შემდგარა. ეროვნული კინოცენტრის ინფორმაციით, გიორგი სიხარულიძის მოკლემეტრაჟიანი ფილმი მამული სანდენსის კინოფესტივალის მოკლემეტრაჟიანი ფილმების საკონკურსო პროგრამაშია.